შეძლებს თუ არა საზოგადოება ბიძინა ივანიშვილის პროექტის გაჩერება სკალაძის მერიაში 70-ზე მეტი არქიტექტორის ხელმოწერილი მიმართვა შევიდა. დედაქალაქის მერს პროფესიული წრეების წარმომადგენლები უხსნიან, რომ ქართულ ცათამჟენები თბილისის ისტორიულ ნაწილს კატასტროფულ შედეგს მოუტანს. საკითხი ისევ განხილვის ეტაპზეა. ივანიშვილის პროექტი მოითხოვს სარეკრეაციო ზონის შეცვლას, კოეფიციენტის გაზრდას. სპეციალისტები კონკრეტულ საფრთხეებზე ლაპარაკობენ, მერს კი რიტორიკა არ შეუცვლია, ამბობს, რომ აქამდე მხოლოდ ანგაჟირებული ხალხის კრიტიკა ესმის. რაცაც მიმართავენ არქიტექტორები, თუ კალაძე შეხვედრაზე თუ არ სიტყვის და პროექტიც დამტკიცდება. ამის შესახებ ნანო ჩაკვეტაძე მოგუყვება. 70-ზე მეტი არქიტექტორი ახლა დედაქალაქის მერისგან კახაკალაძისგან კონკრეტულ შეთავაზებას ელის. სად და როდი შეხვდებიან ერთმანეთს? სპეციალისტები შეეცდებიან მერი დაარწმუნონ იმაში, რომ 275 სართულიანი ცათამბჯენის აშენება თბილისის ცენტრში დედაქალაქისთვის მძიმე შედეგებს მოიტანს. გარდა იმისა, რომ სპეციალისტები აკრიტიკებენ მერს იმისთვის, რომ ამ მასშტაბურ პროექტთან დაკავშირებით აზრი არავისთვის უკითხავს, ისინი პოლიტიკურ მოტივებზეც ლაპარაკობენ. უფრო ზუსტად, ეჭობენ, რომ პროექტში ქართულ ფონდის პირადად ოლიგარქ ივანიშვილისა და მისი ახლო ნათესავის კახა კობიაშვილის ინტერესები იკვეთება. ჩვენ გავერთიანდით იმისთვის, პროფესიული წრეა, რომ ვიმსჯელოთ, რა ჯობია ქალაქის ინტერესებისთვის. არქიტექტორები დედაქალაქის დასაცავად ერთიანდებიან. ხელმოწერები შეგროვებულია, წერილები მერიასა და საკრებულოში შეტანილია. წერილის ადრესატი თბილისის მერი კახაკალაძეა. სპეციალისტები ითხოვენ, რომ კახაკალაძე პირადად შეხვდეს და პროფესიონალების არგუმენტები მოისმინოს, რატომ არ უნდა აშენდეს თბილისის ცენტრში ცათამბჯენები. ეს არ ემსახურება ვინმესთვის რაიმე ფორმით ხელის შეშლას, ეს ემსახურება ჩვენი ქალაქის დაცვას და იმ რისკების თავიდანაცვლებას, რომელსაც უქმნის ეს მშენებლობა გმირთა მოედანს და თბილისს. გარდაუვალია სატრანსპორტო კოლაფსი, ქალაქის იერსახის დამახინჯება და ისედაც მძიმე ეკოლოგიური მდგომარეობის კიდევ უფრო დამძიმება. არქიტექტორები წერილში დეტალურად ხსნიან რისკებს, რომლებიც გმირთა მოედნის მიმდებარედ ყოფილი ლაგუნა ვერის ტერიტორიაზე 275 სართულიანი ცათამბჯენის მშენებლობას ახლავს. უარყოფილი კაცი ეხლა ესე ხელაღებით არ გადაუსვავს ხას არც დოკუმენტს ქალაქის გერგერმა სატრანსპორტო სქემა იქნება ძალიან გართულებული იმიტომ ეს გამოიწვევს საცობებს და უზარმაზარი ნაკადები წამოვა მანქანებს რომლებიც მას გაჭედავს ყველაფერს კორექტული დისკუსიის ფარგლებში მივიღოთ სწორი გადაწყვეტილება არის თუ არა საჭირო არის გამოადგება თუ არა ქალაქს ესეთი და ამხელა შენობა იქ თუ ეს არასწორი გადაწყვეტილება არის კალაძე არქიტექტორებთან შესახვედრად მზადა. იმ პირობით თუ კი მათი კრიტიკა, როგორც თვითონ ამბობს, პოლიტიკური მანიპულაციებისგან დასლილი იქნება. დედაქალაქის მერი თითქოს სპეციალისტების კრიტიკას იღებს, თუმცა ფაქტია, ყველას ვინც ფონდი ქართულს პროექტს აკრიტიკებს, პოლიტიკურად ანგაჟირებულს უწოდებს და არც მშენებლობის დაწყების გადაწყვეტილების შეცვლას აპირებს. თუ რაიმე გონიურული იქნება, ყველაფერი იქნება გათვალისწინებული. თუ იქნება პოლიტიკით გაჯერებული და იმ აბსურდული განცხადებებით, რა ჩვენ ბოლო დღეების განმავლობაში ვისმენდით ამ მნიშვნელოვან პროექტის განხორციელებასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, არაფერი არ იქნება გათვალისწინებული. საზოგადოებამ დედაქალაქის ცენტრში ცათამბჯენების მშენებლობის შესახებ სოციალური ქსელებიდან შეიტყო. სპეციალისტებისთვის ბუნდოვანია, როდის და როგორ გასცა თბილისის მერია მშენებლობის ნებართვა. მათი ნაწილი ამ საქმეში პოლიტიკურ მოტივებს კითხულობს. მულტიფუნქციური კომპლექსი ფონდ ქართულ საკუთრებაში არსებულმა კომპანია კოსტავა 79 და ჰაუსარტ ლუქსმა დაუკვეთა. კოსტავა 79-ის დირექტორი ბიძინა ივანიშვილის ნათესავი და ქართული ოცნების შემომწირველი კახა კობიაშვილია.